სალმებით შემოგარგებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, ანუ ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული, გამოიწერეთ და იქვე მონიშნეთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოგჩეთ ჩემს მიერ ვირთული ტაროს საჯარო გაშლები და აგრეთვე პირდაპირი ჩართვები. რაც შეეხება დღევანდელ გაშლას, დღეს ჩვენ ტაროს კარტს გავშლით ასეთ თემაზე. რამ მოგაწონათ ის? ანუ ესე იგი, რაში მდგომარეობს აი ეს ინტერესი, რამაც თქვენ დაგაინტერესათ აი ეს ჩაფიქრებული პიროვნება? საინტერესოა, ხო? ტაროს კარტი გაიშლება სქემის მიხედვით და ამ სქემაზე იქნება განლაგებული 10 შეკითხვა. აი ეს შეკითხვებია: რამ შეგაყვარათ ჩაფიქრებული პიროვნება? მეორე შეკითხვა: ინტერესი ჩაფიქრებული ადამიანის მხრიდან. როგორ სურდა ჩაფიქრებულ პიროვნებას თქვენთან ურთიერთობის გაგრძელება? მეოთხე: როგორ გსურდათ თქვენ, რომ ურთიერთობა გაგრძელებულიყო? მეხუთე: რა მიზნები აქვს ჩაფიქრებულ პიროვნებას თქვენთან მიმართებაში? მეექვსე: რას მოგცემთ თქვენ ეს ურთიერთობა? მეშვიდე: რას მისცემს ეს ურთიერთობა თქვენს პარტნიორს? მერვე: შესაძლო დაბრკოლება, რამაც შეიძლება ხელი შეუშალოს თქვენს ურთიერთობას? მეცხრე: რას შეუძლია თქვენი ურთიერთობის შენარჩუნება და განვითარება, ასე ვთქვათ? და მეათე: როგორი ურთიერთობა გექნებათ მომავალში ჩაფიქრებულ პიროვნებასთან? აი ასეთი იქნება ეს შეკითხვები. ახლა კი გავშლით ტაროს კარტს აი ამ სქემის მიხედვით. ესე იგი, რამ დაგაინტერესათ ჩაფიქრებული პიროვნება? რაში მდგომარეობს აი ის საიდუმლო, აი ეს ინტერესი, რამაც თქვენ მოგხიბლათ აი ეს პიროვნება, ვიზედაც ჩვენ ახლა ვშლით აი ამ ტაროს კარტს? ტაროს კარტი გაიშლება ერთადერთ ვარიანტად და აქვე შეგახსენებთ, რომ ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით. რომელ ვიდეოსაც აირჩევთ, აი ეს ვიდეოა თქვენი. თუმცა შეიძლება ინფორმაცია არ რეზონირდეს თქვენს არსებულ სიტუაციას, ან მაშინ ეს ვიდეო თქვენთვის არ არის. და აგრეთვე არკანებიც, რომელ არკანსაც ამოვიღებ, ანუ ეს უფრო ვარიანტების დროს ხდება. რომელ ვარიანტსაც შეარჩევთ, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. კარგით, ეხლა მე სქემის მიხედვით გავშლი ტაროს კარტს. პირველი: რამ შეგაყვარათ ჩაფიქრებული პიროვნება? მეორე: ინტერესი ჩაფიქრებული ადამიანის მხრიდან. მესამე: როგორ სურდა ჩაფიქრებულ პიროვნებას, რომ განვითარებულიყო თქვენთან ურთიერთობა? როგორ სურდა? მეოთხე: როგორ გსურდათ თქვენ, რომ ურთიერთობა გაგრძელებულიყო? მეხუთე: რა მიზნები აქვს ჩაფიქრებულ პიროვნებას თქვენთან მიმართებაში, თქვენს მიმართ? მეხუთე, უბრალოდ ესე დავდოთ. მეექვსე: რას მოგცემთ თქვენ ეს ურთიერთობა? მეშვიდე: რას მისცემს ეს ურთიერთობა თქვენს პარტნიორს? მერვე: შესაძლო დაბრკოლება, რამაც შეიძლება ხელი შეუშალოს თქვენს ურთიერთობას. მერვე: მეცხრე: რას შეუძლია თქვენი ურთიერთობის შენარჩუნება? და მეათე: როგორი ურთიერთობა გექნებათ მომავალში ჩაფიქრებულ პიროვნებასთან? აი ესე. აი ნახეთ, ესე გამოიყურება ეს სქემა. პირველი:
რამში გაყვარათ ჩაფიქრებული პიროვნება? თქვენი შეხვედრა რაღაც ძალიან ისეთ სიტუაციაში მოხდა. უბრალოდ თქვენი შეყვარება და თქვენი დაინტერესება ამ პიროვნებით. თითქოს თქვენ დაგიცვათ, რაღაც თქვენი მხარე დაიჭირა, რაღაც კონფლიქტურ სიტუაციაში თქვენი მხარე დაიჭირა და მან გამოამჟღავნა თქვენს მიმართ აი ეს ყურადღება. მოდით აბა მეორე არგანითაც განვამტკიცოთ ეს ინფორმაცია. ანუ რამში გაყვარათ ჩაფიქრებული პიროვნება? ხო, თქვენ შორის რაღაც ჩამოყალიბდა ისეთი ურთიერთობა, ძალიან ისეთი ურთიერთტოლვა. სხვათაშორის ამ ურთიერთობაში ურევია ძალიან ისეთი ნეგატიური ძალებიც. კარგით, ესე იგი ამას ავიღებ, ან უბრალოდ დამეხმარა რაღაცის დაზუსტებაში. მეორე, ესე იგი მეორე იყო ინტერესი ჩაფიქრებული ადამიანის მხრიდან, თქვენს მიმართ ინტერესი ჩაფიქრებული ადამიანის მხრიდან. თქვენი როი თქვენ გაცნობა, აი მოხდა აი ასეთნაირად, ძალიან ისე დაუგეგმავად, აი ნახეთ, ძალიან მოეწონეთ, ძალიან მოიხიბლეთ ორივე ერთმანეთით, ძალიან. ხო, შენ მეორე, მესამე, როგორ სურდა ჩაფიქრებულ პიროვნებას ან თქვენთან ურთიერთობა, ანუ როგორ სურდა რომ გაგრძელებულიყო, გესმით? როგორ სურდა რომ გაგრძელებულიყო? აბა დავასუსტოთ ახლა, რისი თქმა უნდა ამ კარტს. ისეთ რა არის კი, უნდოდა რაღაც სერიოზულად უდგებოდა აი ამ თემას და რაღაც გარკვეულწილად ფიქრობდა კიდევაც დაოჯახებას თქვენთან. და იცით რა არის, თქვენ მას წარმოედგინეთ როგორც ოჯახის ქალი, რაღაც ოჯახში უფიქრია ამაზე, ყოველთვის ნაფიქრი აქვს ამაზე. შემდეგ მესამე, მეოთხე, როგორ გსურდა თქვენ რომ ურთიერთობა გაგრძელებულიყო მასთან? მეოთხე, როგორ გსურდათ? ბავ ნახოთ, რომ დავაზუსტოთ მეორე მითი. აქ ასეთი რაღაცა, თითქოს სხვა გამოჩნდა, თითქოს მესამე პირიც გამოჩნდა. თქვენთვის აი ეს გრძნობა იყო იმ დროს, იმ მომენტში, როგორც მშველელი. თითქოს რაღაცა კიდე სხვა გრძნობიდან თავის დაღწევის მიზნით. თქვენ თითქოს სხვაზე ფიქრობდით აი ამ დროს, როცა ეს ადამიანი გამოჩნდა და ეს ძალიან დაგეხმარათ თქვენ, რომ აი იმ პირველი პარტნიორის, წინა პარტნიორისგან, იმის გრძნობებისაგან თავი დაგეღწიათ. მგონი გარკვევით ვთქვი, ჩამოვღალიბდი ბოლოს. მეხუთე, რა მიზნები აქვს ჩაფიქრებულ პიროვნებას თქვენს მიმართ? რა გრძნობები აქვს თქვენს მიმართ? ეხლა ამ წუთში თქვენს მიმართ აი ამ პიროვნებას რაღაცა ისეთი ამ ეტაპზე რაღაც ისეთი ნეგატიური გრძნობები აქვს შემოკარგო, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს გადაივლის, არ არის ისეთი სერიოზული. და რას მოგც, ესე იგი, მეექვსე, რას მოგცემთ თქვენ ეს ურთიერთობა? ბავ ნახოთ, რას მოგცემთ თქვენ ეს ურთიერთობა, ჩემოკარგო? რა ვიცი, რაღაცა დარდიანია, დარდიანი ჩახართ თქვენ. რა ხდება ასეთი თქვენ შორის? აბა ვნახოთ, რას მისცემს ეს ურთიერთობა თქვენს პარტნიორს? ვნახოთ, მე7 სად არის? მე7 რას მისცემს? თქვენ დარდიანი ჩახართ, მაგრამ თქვენს პარტნიორს პირიქით აენთება, ასე ვთქვათ, მწვანე და რაღაც ახალი იმედები აქვს თქვენს მერე, რაღაც ახალ რაღაცას ფიქრობს, ახალ ვიღაცაზე ფიქრობს. თითქოს მის მიზნებს უფრო მეტი, მის მიზნების ასრულებას და მისი გეგმების ასრულებას უფრო მეტი შანსი მიეცემა. მერვე, შესაძლო დაბრკოლება, რამაც შეიძლება ხელი შეუშალოს თქვენს ურთიერთობას. შესაძლო დაბრკოლება, ვინ არის ეს ქალბატონი, ვიღაცა გამოჩნდა,
უფრო შეძლებული, მარტო ხელა ქალბატონი. აი სწორედ ეს ქალბატონი შეიძლება იყოს, რომელიც ხელს შეუშლის თქვენს ურთიერთობას. მეცხრე, რას შეუძლია თქვენი ურთიერთობის შენარჩუნება? აბა ვნახოთ თუ არის ასეთი რამე. რას შეუძლია? ჩემო კარგო, არ ვიცი, ოცნებას თუ შეუძლია რამის შექმნა, მაშინ ჩავთვალოთ, რომ აი ეს არის ოცნება. გესმით? ოცნება, მხოლოდ ოცნების დონეზე შეგიძლიათ იფიქროთ ამ ურთიერთობის შენარჩუნებაზე. და მეათე ვნახოთ, როგორი ურთიერთობა გექნებათ მომავალში ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. როგორი ურთიერთობა გექნებათ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან? ისეთ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან აქ არ ჩანს ესეთი, ვთქვათ, მისგან აქტიურობა არ ჩანს. გესმით? მისგან აქტიურობა აბსოლუტურად არ ჩანს. მითუმეტეს ამ ურთიერთობას უკვე ძალიან ისეთი, არა, რაღაცა უკანიხევს ეს ადამიანი, უკანიხევს, მას თავის ადგება აღარ უნდა, მას თქვენთან დაბრუნება აღარ უნდა, რაღაც ის ეშინია, რაღაცას თავს არიდებს. მოდით აბა ვნახოთ, რა შეიძლება იყოს, უფრო სწორად ერთი წამით, რა შეიძლება იყოს ის, რის გამოც ეს ადამიანი თავს არიდებს თქვენთან ურთიერთობას. აბა ვნახოთ. რა ხდება ეს? ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში რაღაც ძალიან ისე შემოვიდა. იცით როგორი პიროვნება? იცით როგორი პიროვნებაა ეს პიროვნება? რომ აი თავს გაჩვენებდათ, რომ ძალიან კარგი იყო, მაგრამ გულის სიღრმეში ის თქვენთვის არ იყო. გესმით? თქვენი კეთილის მსურველი ადამიანი ეს არ ჩანს. მან თქვენგან წაიღო, როიტყვენ, აი ეს თქვენი გული და სული, თქვენი ემოციები, თქვენ დაგაზარალად, ფაქტიურად დაგაზარალად ამ ადამიანმა. წაგართვათ დრო, დაგაკარგვინათ ძვირფასი დრო, თუმცა ისეთ ეს პიროვნება დაგეხმარათ წინა პარტნიორისგან თავის დაღწევაში. დაღწევაში კი არა, ეხლა უფრო დავაკონკრეტებთ. თქვენ ადრე გიყვარდათ ვიღაც, რაც გამოჩნდა ერთი შემთხვევა, აი აქ, როცა თქვენ გიყვარდათ ვიღაც და აი მისგანაც ესეთი გულდაწყვეტილი, როიტყვენ, გულდაწყვეტილი იყავით და აი ეს პიროვნება თქვენ დაგეხმარათ, რომ დაგევეწყებინათ ის პირველი პარტნიორი. გესმით? მაგრამ თქვენ ამაშიც არ გიმართლებთ, ამ ადამიანშიც არ გიმართლებთ სამწუხაროდ. და მე ასე არ მინდა, რომ ეს დავამთავრო ეს საუბარი, ეს ვარიანტი. მოდით აი აქვე ამას ავიღებ და შევეკითხები ტაროს თქვენთვის, პირადად თქვენთვის. ეხლა ვინც ეს ვარიანტი ნახა და ვიზედაც რეზონირდა მათვის, რომ ესე იგი, აი ამ ორი, ფაქტიურად ორი გაწმილებიდან, ხო, ჩაფიქრებულ მამაკაცთან, ორი მამაკაცი ზედიზედ გაწმილებული ხართ თქვენ, იმედები გაგიცრუვდათ ერთანაც მეორესთანაც და აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა თქვენს პირად ცხოვრებაში ნამდვილი სიყვარულის მოსვლის. რამდენად გაქვთ პერსპექტივა აი ნამდვილი სიყვარულის მოსვლის? აბა ვნახოთ, ესეთი ჰარმონიული სიყვარულის მოსვლის რამდენად არის პერსპექტივა თქვენს ცხოვრებაში? აბა ვნახოთ. მოდით აი ცით როგორ შევეკითხები. უახლოესი, აი თუნდაც 2021 წელს, 2021 წელს რამდენად არის პერსპექტივა თქვენს პირად ცხოვრებაში გამონათების? აბა ვნახოთ. გამონათების. ცით აი ესე უცბად ეს არ მოხდება. თქვენ გიწევთ, როიტყვენ, აი ამ, ხო, ჩემო კარგო, გული არ გაიტეხოთ, ნახეთ ახლა რა ხდება. რაღაცა მთავრდება, რაღაცა პერიოდი თქვენ ცხოვრებაში უიმედობის,
უიმედობის, იმედის გაცრუებების, იმედების გაცრუების პერიოდი რიტუალ თავდება, ესმით და ეხლა იწყება ახალი რიტუალ პერიოდი. ახალი, რომელიც ბედნიერებას მოგიტანთ. ესმით, თქვენ ასრულებთ რაღაც ერთ პერიოდს და იწყებთ ახალს. და აი ეს ახალი არის უკვე ბედნიერების მომტანი თქვენ ცხოვრებაში. და მოდით აბა ვნახოთ ეს ბედნიერება რა სახის იქნება. რა სახის იქნება ეს ბედნიერება? ხო, ну ეს მოყვება ინერციით ეს ყველაფერი ამას. და აი, ნახეთ. ესე იგი, ამას ყველაფერს თქვენ უმტკივნეულოდ, რა თქმა უნდა, ვერ შეხვდებით. ემოციები ჩანს აქ თქვენი ძალიან ისეთი დათრგუნული ემოციები, მაგრამ კიდევ გეუბნებით. ეხლა თქვენ მიღებული გაქვთ ეს ინფორმაცია, ხო, როცა ინფორმაცია მიღებული, უკვე შეიარაღებული ხართ, რომ შეიძლება ასე მოხდეს. აქ ჩანს თქვენი, როიტყვან, გარიდება ჩანს ამ კონფლიქტური სიტუაციიდან, როიტყვან თქვენ თავში იკეტებით, მაგრამ აქვე ტარო გეუბნებათ, რომ თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი, ახალი პერიოდი, რომელიც არის უფრო მეტად ბედნიერების მომტანი. თქვენ, რა თქმა უნდა, ამ პერიოდის დამთავრებას ძალიან ისე დათრგუნული ხვდებით, მაგრამ პირიქით უნდა გიხაროდეთ, ჩემოკარგო, ვინაიდან თქვენ უფრო გაძლიერებული იქნებით, აი ამ ყველაფერ განსაცდელიდან, გესმით, თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. გამარჯვებული გამოდიხართ და შეიძლება ითქვას მეტი სიბრძნე, მეტი გამოცდილება და მეტი ცხოვრებისეული გაკვეთილი და უფრო დაბრძენებული ხვდებით თქვენს მომავალს. რაღაც ჩანს კიდევ აქ ერთი ადამიანი სიტუაცია ჩანს, რომელიც თქვენ უკვე ადვილად ვეღარ გატყუებთ. ვეღარ გატყუებთ, თუმცა ასეთი ადამიანისგან არახართ კიდევ დასხვეული, გესმით, მაგრამ უბრალოდ სიფრთხილე გამოიჩინეთ. ეს არის მეტი არაფერი. სიფრთხილე გამოიჩინეთ. მომავალში კიდევ ჩანს ასეთი ადამიანი მამაკაცის სახით, მაგრამ თქვენ ეს მამაკაცი ნაკლებად დაგაკლებთ რამეს, იმიტომ რომ თქვენ უკვე როიტყვიან სიბრძნე გაქვთ მიღებული, ცხოვრებისეული სიბრძნე. რა ძალიან შორ მომავალზე ვერ გავშლი ტაროს კარტს, იმიტომ რომ მის იზუსტეზე უკვე თავს ვერ დავდებ, გესმით. მოკლედ აი ეს 2021 წელზე ინფორმაცია აი ესეთნაირად მოგაწოდეთ. ხო, მთლიანობაში, ну, ესეთი დატვირთული ემოციური კარტია, ნამდვილად ემოციური კარტი, გულის ტკივილის, განსაცდელების და აი ამ გაშლიდან მხოლოდ ეს შემიძლია შემოგთავაზოთ, რომ გადაუღოთ და შეინახოთ და მობილურში კონდეთ შენახული და რამდენჯერაც შეხედავთ, იმდენჯერ გაიხსენეთ აი ეს თემა, რაზედაც ჩვენ ვისაუბრეთ დღეს. რომ თქვენ იქნებით, თქვენ გაძლიერდებით, აი სიტუაცია გაგაძლიერებთ და თქვენ შეიძენთ სიბრძნეს, ძალიან საჭირო სიბრძნეს და თქვენ გაივლით ძალიან საჭირო გაკვეთილებს, რაც გამოგადგებათ შემდეგ ცხოვრებაში. თქვენ ისეთ სიბრძნეს შეიძენთ, შემოკარგო, რომ როიტყვიან რაღა გაგაკვირვებთ მერე. გესმით, რაღა გაგაკვირვებთ, გულის ტკივილი, ემოციები, ძალიან ბევრი რაღაცა. ასე რომ შემოკარგო, გული არ გაიტეხოთ, ახლა თქვენ ამ ვარიანტით ინფორმაცია გაქვთ მიღებული უკვე და შესაბამისად უკვე შეიარაღებული ხართ, რომ შეიძლება აი ასეთნაირად მოხდეს და არ აღელდეთ. ასე რომ დასრულდა ჩვენი დღევანდელი საჯარო, ტარო საჯარო გაშლა. და მინდა აქვე შეგახსენოთ და შემოგთავაზოთ, ასე ვთქვათ, პერსონალური გაშლები, რომელიც განხორციელდება ონლაინ რეჟიმში WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით. ვიქნებით მხოლოდ მე და თქვენ და რა თქმა უნდა, ასეთი გაშლები იქნება ფასიანი. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ხოლო ტარო გიპასუხებთ. მე ვიქნები მხოლოდ შუამავალი, მე მოგაწოდებ თქვენ ინფორმაციას და აგრეთვე რჩევებს მოგცემთ, თუ როგორ მოიქცეთ ამა თუ იმ შემთხვევაში. და მოგაწოდებთ ინფორმაციას აგრეთვე, თუ რა აქვს გულში ჩადებული თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას.
ან რა სიტუაცია გელით, სადაც უნდა იყოთ ფრთხილად და ასე შემდეგ. მოკლედ ასე დამგვარად ჩვენ და საჯარო გაშლა მიუახლოვდა და ჩვენი საუბარი მიუახლოვდა დასასრულს. მინდა გისურვოთ ყველაფერი კარგი. გამოიწერეთ ტაროს არხი, რისაც არ გამოგიწერიათ, დააკომენტარეთ ვიდეო და ასეთნაირად დაგემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე.